ვარ კორდიჩი, გიხსენიათ მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან თუ არ გვადევნოთ სწორედ აი ამ სოციალურ ქსელებში, სწორედ აი ამ დასათაურებით. ბატონო გურამ, ვერ ვიტყვი რომ მთლად ისე მშვიდი გარემოა ჩვენს ირგვლივ, ეხლაც რუსთაველის ქუჩაზე პარლამენტის წინ შეკრებილია საზოგადოება, ნუ ორი დღეა უკვე პროტესტის ორგანიზება ხდება, კანონი, რომელი კანონიც არანაირად ვთქვათ მასზე და როდესაც მითითებას რომ თხოვნაც ქონიათ ან და მიმართვა, ჩვენია 3 წელია ჩვენ გადაცემა მიყვავს ხო, და გვაქვს ერთად. ყოველთვის ისე ახასიათებთ მას, ისე საკმაოდ ისე პროფესიონალ კადრად და სიმართლე გითხრათ, ეხლა მომიწევს, მე ჩემი აზრი გითხრათ, რომ ის მოწოდება რაც მან გააკეთა, მინდა რომ, არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, თუმცა არც ის შემეძლო რომ არ მეთქვა ეს, იმიტომ რომ არ ვიცი, აი რა ან ცდილობს ყოველ შემთხვევაში რომ ეს კანონი გაიტანოს ისევ. მე ვიცი ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე გვაქვს სასაუბრო, როგორც რუსეთ-უკრაინის კონფლიქტზე, ასევე ირან-ისრაელის აი ამ ბოლო დაპირისპირებაზე, სადაც არანაკლები პანიკა იყო მსოფლიოში, მესამე მსოფლიო ომის, მაგრამ მოდით საქართველოს მე ამ გადაცემის წამყვანი მერაბ ჯიქაშვილი ვარ. დღეს სამშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ პირდაპირ ეთერში ვიმუშავებ და ჩემი თანაც.